ჯადრაკის ფესტივალი შემოდგომა 2018 დასრულდა. ფესტივალის ფარგლებში სამი სახის თამაში ჩატარდა, რომელიც შვეიცარიული სისტემით 7 ტურად, 8 წლის ბიჭუნათა შორის, 8 წლის გოგონათა შორის და ღია ტურნირი გამართა. ჩატარდა ტურნირი, რომელიც სასწავლო წლის დაწყებასთან დაკავშირებით იყო და ყველა ბავშვმა გამოავლინა თავისი ტალანტი. და მომავალში ვუსურებ წარმატებებს. 8 წლის ბიჭუნათა შორის პირველი ადგილი 7 ქულით დემეტრე კაკულია მოიპოვა, მეორე ადგილზე გაგა გვასალია გავიდა, ხოლო მესამე საპრიზო ადგილი საბა ნადარაიამ დაიკავა. 8 წლის გოგონათა შორის პირველი ადგილის მფლობელი 7 ქულით ბარბარე კულუა გახდა, მეორე ადგილი ნინი ლომაძემ 5 ქულით, მესამე ადგილი კი 4.5 ქულით სალომე ლემონჯავამ მოიპოვა. ღია ტურნირში გამარჯვებული ლუკა წურწუმია გახდა, მეორე ადგილზე ალექსანდრე ხარჩავა, ხოლო მესამე ადგილის მფლობელი დავით ხარჩილაძე გახდა. მე გავედი საჭადრაკო კლუბში 8 წლიანებიდან პირველ ადგილზე და ყველას უსურვებ წარმატებებს. 2 ოქტომბერს დამთავრდა შემოდგომა 2018. მე ვთამაშობდი ღია ტურნირში, გავედი პირველ ადგილზე. ძალიან კმაყოფილი ვარ ჩემი შედეგით და მომავალში შევცდები უფრო წარმატებულად ვითამაშო კარგ ტურნირებს. მე მივიღე შემოდგომის ფესტივალზე მონაწილეობა, ძალიან კმაყოფილი ვარ ჩემი შედეგით და გავედი მეორე ადგილზე. შემდეგში უკეთესად ვითამაშებ და პირველ ადგილზე გავა. ტურნირში გამარჯვებულებს თასები, მედლები და დიპლომები გადაეცათ, ხოლო პრიზიორები მედლებითა და დიპლომებით დააჯილდოვეს. შემოდგომა 2018 25 სექტემბრიდან 2 ოქტომბრის ჩათვლით მიმდინარეობდა.